სალამი დიდოფას მაყურებლებო, მოგესალმებით ყველას და ახლა გადავწყვეტ გადავიღო ვიდეო და დღევანდელი თემა იქნება soft broker-ი და ამ ვიდეოში ნახავთ პროგრამას Daemon tools. Ну, ამ ვიდეოს გადაღება გადავწყვეტ ერთი ჩვენი მაყურებლის თხოვნით, იმიტომ რომ მე ვთქვი ამ აქ დიდი ასახსენელის არაფერი არ არის. ალბათ ბემო ვიცით. ყოველთვის ეგეთი Daemon tools პროგრამამ დასაყენებლად დაგკრიფეთ, დაგუგლეთ, უკში დაგკრიფეთ, გამოიწერეთ, არის უფასო ვერსია Lite. Daemon tools Lite, ასე რომ ვთქვა, არის უფასო ვერსია და არის ისე ზამბიერ ფუნქციები გააჩნიათ. Ну, я гаснул, тогда ра функциები აქვს ამ პროგრამას. ამ პროგრამას შეიძლება ვირტუალური პრივოდი შექმნა და ესე იგი ISO ფაილის მონტირება. უჩარი მონტირება ხდება აი ესე. Virtual ჩვენ ISO ფაილს ან Windows ფაილი იქნება თამაში არ აქვს მნიშვნელობა. Да, пойдёт Access. აი როგორ შეგურებ მამას უფრო იყენებენ თამაშებისთვის ჩვენთან. როგორც გადმევიწერთ თამაში და არის ISO ფაილში. აი შემდეგ აი ასე როგორც უყურებთ არის მონტირებული დისკი. და შეგიძლიათ შემდეგ ისე გათიშოთ დისკი ასე როგორც. აი დისკი გაითიშა, ახლა აღარ იქნება. აი აღარ არის. Ну, შეგიძლიათ აქედან დაამატოთ დისკი. აი ესე არის იგივე. და შემდეგ უკვე აი აქედან აქვს კიდევ სხვადასხვა ფუნქციები, ასე რომ ამატებთ. იქიდან არის ჩქარი მონტირება რო წაგინათ ISO ფაილის. აქედან უკვე შეგიძლიათ ესე იგი შექმნათ ამ დისკიდან ახალი დისკი, ასე რომ ვთქვათ. თუნდა დააკოპიროთ დისკი, აჭერთ ამას ეს დისკი ან თამაში იქნება Windows-ი. რა აქვს მნიშვნელობა, აკოპირებთ და ქვის ახალ დისკს. შემდეგ ამ დისკს ან გადაწერთ და ან ასე შემდეგ. კიდევ შეუძლია ესე იგი ჩაწეროს. Ну, он არის ეს უკვე Lite-ში არ არის ეს ფუნქცია. დავაყენოთ Astorburn-ი Lite-ი და ესე იგი ექნება დამატებული ფუნქცია. ფუნქცია დისკზე ჩაწერის. მაგალითად, ამ Windows-ში ჩაწერა ვინაიდან დისკზე შეგვიძლია ჩავწეროთ აი აქედან. და ეს არის უნდა მეტი ფუნქციები ამას რა აქვს Lite-ს, როგორც ჩვენ ვიცით, არის უფასო ვერსია. და სულ ეს იყო, ამიტომ გამოვიდა მოკლე ვერსია. Ну, აქ ჩემი აზრით და გასახსენის არაფერი არ იყო, ალბათ ყველა ვიცით, ყველა ხვაროთ, ну, ვისაც მოგეწონათ ეს ვიდეო და ლაიქეთ, ვისაც ვიღაცას მაინც გამოადგება. დამით დაგემშვიდობებით. მოგეწონათ ჩვენი ვიდეოები, გამოიწერეთ ჩვენი არქი, იყავით ჩვენთან ერთად, ახლა კიდევ ერთ ვიდეოს მოვაჩვენებთ.